ეს წელი ჩემთვის იყო როგორც დადებითი, ისე უარყოფითი ემოციებით სავსე. იმიტომ რომ წლის პროფესიულად წლის დასაწყისში პოსტტრავმული რეაბილიტაციის გავლის შემდეგ წელი დაამთავრა საქართველოს ჩემპიონობით. კიდე ერთი ის იყო, რომ სამხრეთ აფრიკაში ფინალი, სოფლიო ფინალი რომ უნდა ჩატარებულიყო, პანდემიის გამო გადაიდო. ასევე მეორე მხრივ ძალიან რთულია და ძალიან მიჭირს იმ რეალობაში ცხოვრების ბედნიერად გაგრძელება, რაშიც ვცხოვრობთ. არეული და არასტაბილური არის გარემო, რაშიც გვიწევს ცხოვრება და მგონია რომ მარტო არ ვარ, ყველას გვიჭირს რაღაცნაირად ჩვენ ტემპს გავყვეთ ცხოვრების. იმედი მაქვს რომ COVID სიტუაცია საქართველოში, ამ დაინფიცირებული ადამიანების რაოდენობა შემცირდება და გაიზრდება აცრილების რაოდენობა, იმიტომ რომ რაც პანდემია დაიწყო, დღითი დღე ციუდება და ნაკლებად ემპათიური ხდება ხალხი გარშემო. ერთმანეთს რაღაც ჩახუტებისაც გვეშინია და იმედი მაქვს, რომ ისევ ზრუნვას გავაგრძელებთ ერთმანეთზე, როგორც იქამდე ზრუნავდით. ჩემი მიზანია ერთმანეთის მხარდაჭერა იყოს ყველას მიზანი და ჩემი მიზანია ვისწავლო მეტი, რომ ვასწავლო უფრო მეტს. იმიტომ რომ ინფორმაციის გაზიარებით გაიზრდება კულტურა და გაიზრდება დაინტერესებაც.